აი ენერგი რო იყიდო 2 ლარი უნდა რა. ხო დარგავ ერთ ცალს. 2 წლის შემდეგ ამას დაახლოებით ღებულობ 2 მეტრომდე რა, თითქმის. და გადაჭრი 25 სანტიმეტრზე. გადაჭრი 25 სანტიმეტრზე, აქ პირველი მოსავალია რა, რამდენ ძირს დარგავ, იმდენს რაც შრომა გაქვს ჩადებული. სასუქი დაჭირდა თუ კულტივაცია დაჭირდა თუ შენი შრომა დაჭირდა, იმის საფასურს იღებს. ის პირველივე აჭრა. ეს რამდენ ხანში დარგვიდან? ორი წლის თავზე. ორი წლის თავზე. ხო. ზუსტად ახლა წელს ვერ გეტყვი, მაგრამ ბებია ჩემი რო ჩამოვიდა და ბაბუა ჩემი აბეზოში, იმ დროს დარგული ნერგი ახლაცაა დაახლოებით 70 წლის უკან. იგი რა ქვია. და სხვათა შორის რაც უფრო მეტი ხნისაა, უფრო მეტ მოსავალს იძლევა. უნდა ეცადო ცოტა ცივი პერიოდი როცაა ნოემბერ-დეკემბერში. მანამდე გაამზადებ ნიადაგს, იამკებს და უკვე ნოემბერი, დეკემბერი რომ მოვა დარგავ, თითქმის 99%-ს გაახარებ, თუ კარგ ნერქს ამოიღებ. ქვემოდან არ უნდა ქონდეს წინწკლები. ამას არ ვერნა ახლა აგ ის ზამთრში განაფუჭებია, ბევრ სოფლებში არის სიმწვანე აღარა აქვს დაფნას. ვთქვათ, შრომაში დაფნა მაქვს, ნახე საერთოდ ვერ წამოვიღეთ, ყვითელი იყო ფიზიკურად. ხო. ამას რა იწვევს? ალბათ ნიადაგი და კლიმატი.